მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა. გამოიწერე ტაროს არხი, რომ არ იყოს სტუმრის სტატუსით შემოსული. რაც შეეხება ჩვენს დღევანდელ ტაროს საჯარო გაშლას, მე მოვიფიქრე ასეთი თემა. დაიბრუნოთ, დაბრუნდეთ თუ გახვიდეთ ამ ურთიერთობიდან. ნახოთ, აბა, ბევრს აინტერესებს. დაიბრუნოთ, დაბრუნდეთ თუ გახვიდეთ ამ ურთიერთობიდან. ზოგს სჭირდება მისი დაბრუნება. ზოგს აინტერესებს დაბრუნდეს თუ არა იმ ურთიერთობაში და ზოგსაც აინტერესებს გახვიდეთ თუ არა ამ ურთიერთობიდან. მოდით ნახოთ ამ სამ შეკითხვაზე რა პასუხი ექნება ტაროს. თქვენთვის გაიშლება ჯეინ ოსტინის ტარო და ლენორმანი. ნახოთ აბა, რა პასუხი ექნება ორ ვარიანტად ამ ორ ძალიან როიტყვენ მაგიურ დასტას, მეტყველ დასტას. ჯეინ ოსტინი და ლენორმანი. ესე იგი, ესეთნაირად დაიბრუნოთ, დაბრუნდეთ თუ გახვიდეთ ამ ურთიერთობიდან. აბა, ნახოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენი ხუთი ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს პროგნოზი თუ ეს ინფორმაცია, რაც წამოვა ტაროდან. როგორ ხედავს ჯერ ამ სიტუაციას, როგორ ხედავს, ნახოთ პირველი ვარიანტისთვის, როგორ ხედავს ამ სიტუაციას ეხლა. ვისაც უნდა დაბრუნება, ვისაც უნდა მისი დაბრუნება, აბა ნახოთ. პირველი ვარიანტი. ვისაც უნდა მისი დაბრუნება. აბა ნახოთ. ვისაც უნდა მისი დაბრუნება. კი ბატონო, ჩანს თქვენი გრძნობები მის მიმართ, დიდი გრძნობები. აბა ნახოთ, მისი გრძნობებიც ასეთია, როგორც თქვენია. აბა ნახოთ. ისე რომ იცოდეთ, მასაც უნდა დაბრუნება. აბა ნახოთ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მისი გრძნობები ძალიან გულგატეხილია, ძალიან გულდაწყვეტილია და ძალიან გულმოკლულია თქვენგან. მას გონია, რომ მორჩა და დამთავრდა, თქვენ აღარ გინდათ ის. ის ფიქრობს, აი მისი ფიქრი ჩანს. ეს არის სევდიანი ადამიანი. ტაროში ეს მოიაზრება, როგორც აი დაკიდებული კაცი, რომელიც არის სევდაში და რაღაცას ნანობს. და მას გონია, რომ დასრულებულია ეს გრძნობა, ეს ურთიერთობა. დარწმუნებულია, რომ ამ ურთიერთობას არაფერი აღარ ეშველება. და თქვენც ფიქრობთ და მის დაბრუნებას, არ დაბრუნებას არ იცით, როგორ მოიქცეთ. აი ნახეთ, ეს არის მაგიური, მაგი ფაქტიურად. ის პიროვნება, როგორ ჩანს, იცით, აი ამ ურთიერთობაში ტელეპათიურად გიგზავნით ენერგიებს. და თქვენი აი ეს ფიქრებიც ამისგან გამომდინარეა. მას უნდა დაბრუნება. მაგრამ უბრალოდ, ნუ მამაკაცური თავმოყარეობა, მან როგორ უნდა გადმოდგას ნაბიჯი, ეს ბევრ მამაკაც ახასიათებს სხვათა შორის, რომ პირველად არა ქალმა უნდა გადმოდგას ნაბიჯი. გესმით? და ის ელოდება თქვენგან რაღაც მინიშნებას, შეიძლება ზარ, შეიძლება მესიჯ რაღაცას. და აბა ვნახოთ მისი ნაბიჯები, ვნახოთ აბა მისი ნაბიჯები. მისი ნაბიჯები, ჩემო კარგო, ნახეთ როგორ ელოდება ეს პიროვნება. ეს პიროვნება როგორ ელოდება დაბრუნებას, შერიგებას როგორ ელოდება. ნახეთ, ნახეთ როგორი კარტები ამოდის. გესმით? როგორ ელოდება, აი რაღაცა ყველაფერზეა წამსვლელი. ოღონდაც ჩვენ თქვენ გადმოდგათ ნაბიჯი, ოღონდაც თქვენგან გაიგოს რაღაცა პოზიტიური სიტყვა და აი გამოფრინდება. აი ნახეთ, ეს იქნება ხელმეორედ განახლება, რეანიმაცია ამ ურთიერთობის. გესმით? აბა ვნახოთ ლენორმანი რა სიტყვის ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით.
ჩვენი ლამაზი ლენორმანი სადარი არ მინდა ეს პატარა ლენორმანი. რა სიტყვის აბა ლენორმანი ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით? რა სიტყვის? დაიბრუნოთ, უნდა დაიბრუნოთ, აბა ნახოთ. როგორ ხედავს აი ამ ჩაფიქრებულ პიროვნების დაბრუნებას და ეს თქვენ უნდა მოისურვოთ, თქვენგან უნდა წამოვიდეს ეს ინიციატივა, თვითონ ვერ ბრუნდება, თუმცა უნდა. ნახოთ აბა როგორ ხედავს ლენორმანი, აბა ნახოთ. ნახოთ. აი როგორ იყურება. ესე იგი ერთი სული აქვს, ერთი სული ათიანის კვერთხები, აი თელი მონდომებით, თელი მონდომებით და იცით აი მას გონია რომ ყველაფერი დამთავრდა. აი განადგურებულია ფაქტიურად, განადგურებული ამ რაღაცა მოხდა თქვენ შორის, მოკლედ რაღაცა მოხდა, განადგურებულია ეს პიროვნება და რა თქმა უნდა მას უნდა დაბრუნება. მისი სურვილი დაბრუნდა. აი აი ეს პიროვნება ჩანს. ჩემო კარგო, ეს არის ძალიან კარგი პიროვნება, საუბარი მაქვს მამაკაცზე და თქვენ ბრძანდებით ქალბატონი. ეს არის მამაკაცი, დიახ. უნდა დაიბრუნოთ, რა თქმა უნდა, უნდა დაიბრუნოთ. აქ ორი აზრი არ არსებობს. აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა პირველი ვარიანტისთვის. პირველი ვარიანტისთვის, ეხლა პირველი ვარიანტისთვის მეორე შეკითხვა. ესე იგი დაიბრუნოთ, ხო, ამაზე გავეცით პასუხი. ეხლა დაბრუნდეთ. ეს არის სიტუაცია, როცა თქვენ უნდა დაბრუნდეთ ურთიერთობაში. აბა ნახოთ. აბა ნახოთ, როგორ ხედავ ჯეინ ოსტინის ტარო, აი ამას, დაბრუნებას. დაბრუნებას როგორ ხედავს აბა? რას გირჩევს ჯეინ ოსტინის ტარო ამ ურთიერთობაში, დაბრუნებას თუ არა? მის დაბრუნებაზე უკვე გავეცით პასუხი. ეხლა თქვენ უნდა დაბრუნდეთ თუ არ დაბრუნდეთ, ამაზე უნდა გავცეთ პასუხი. აბა ვნახოთ თქვენი დაბრუნება. თქვენი დაბრუნება ამ ურთიერთობაში. ეხლა რა შეეხება ამას? ეს პიროვნება, თქვენ რო დაბრუნდეთ, თქვენ რო დაბრუნდეთ, ფაქტიურად ამ პიროვნებასთან უნდა დაბრუნდეთ. ამიტომ მე მაგალითად არ გირჩევთ ამ ურთიერთობაში დაბრუნებას. თქვენი ორჯოფობა ჩანს აქ, ვერ გადაგიწყვეტიათ რა ქნა, დაბრუნდეთ თუ არ დაბრუნდეთ. მოდით გაიხსენეთ მის ხელში როგორ იყავით, მასთან ურთიერთობის დროს როგორც იყავით, ხო? გაიხსენეთ ეს ყველაფერი და ერთგვარი ტესტი ჩაუტარეთ თქვენს თავს, რომ დაბრუნდეთ. ეს იგივე ყველაფერი უნდა განმეორდეს, ხო? და თქვენ მოგიწევთ ფაქტიურად ერთ იგივე წრეზე გავლა. გიღირთ თქვენ იგივე წრეზე გავლა? გიღირთ თუ არა? აი ეს ყველაფერი გესმით, გადააფასეთ, გადაწონეთ რაღაცნაირად, დადებითები, პოზიტიური, ნეგატიური რაღაც პლუსები, მინუსები ამ პიროვნების და აი ესე გადაწყვიტეთ. თლათ ეხლა ტაროზედაც ნუ იქნებით დამოკიდებული. ცოტა გონებაც დააყოლეთ, ხო? თქვენ საქციელს. აქ ჩანს სამიანის კვერთხები. სამიანის კვერთხები, ნუ თქვენი მოლოდინი ჩანს, თქვენი ლოდინის რეჟიმი. თქვენი ლოდინის რეჟიმი, მოცდის რეჟიმი თუ როგორ ვთქვა. ხო, აგვერდებით, მოცდის რეჟიმი და თან კიდევ აი ფიქრობთ როგორ მოიქცეთ. კი ბატონო, გავაგრძელოთ. გავაგრძელოთ. აბა რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა თქვენ? რას მოგიტანთ? რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა თქვენ? აბა ნახოთ. იცით რა არის? ათიანის კვერთხები ამოვიდა. ათიანის კვერთხები დაბრუნებაზე. სხვათაშორის არც ისე ადვილი არ იქნება თქვენი დაბრუნება ამ ურთიერთობაში, ისე მაგრად დგას ეს პიროვნება.
ძალიან კაცრად, ძალიან კაცრად დგას ეს პიროვნება. Არც ისე ადვილია თქვენი დაბრუნება მის ცხოვრებაში. თქვენ ცხოვრებაში რაღაც დეკორაციების პერიოდია, რაღაცა ცვლილებების პერიოდი დგას. ორიანი ხმლები. Აქ ფიქრობთ თქვენ როგორ მოიქცეთ ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით, დაბრუნდეთ თუ არ დაბრუნდეთ. Ვნახოთ, რას გირჩევთ, აბატარო, რას გირჩევთ. Ეს არის კვერთხების პაჟი. აქ შეიძლება ჩანდეს კიდევაც სხვა პიროვნება, რომელიც აი ძალიან ისე თქვენს მიმართ ძალიან სურვილით არის, ძალიან სიყვარულით არის და მას მოსწონხართ, მოსწონხართ როგორც ქალი. Да, ай нахეთ სიყვარული და გზომე. Ай ამის გარდა, ამის მიღმა ჩანს კიდევ რაღაცა სხვა ურთიერთობაც, ხო გესმით? არ ვიცი, ეს შეიძლება ამანი ეჭვიანა? შეიძლება ამანი ეჭვიანა, ძალიან არის განრისხებული, ძალიან. Ай ამ პიროვნებაზე. მოდით ვნახოთ, აბა ლენორმანი რა სიტყვის. ესე იგი მეორე შეკითხვაზე, დაბრუნდეთ თუ არ დაბრუნდეთ? აბა ვნახოთ რა სიტყვის ლენორმანი აი ამ ვარიანტზე, დაბრუნდეთ თუ არ დაბრუნდეთ. აქ ამოვიდა ტუზების მონეტების ტუზები. თითქოს რაღაც ახალი პერსპექტივა იშლება თქვენს წინ და დიდი ბარიერია, იცით, ამ პიროვნებასთან დაბრუნების. დიდი ბარიერი მინდა გითხრათ, ეს პიროვნება ქმნის ბარიერს. ეს პიროვნება ქმნის ბარიერს. თქვენ, ასე ვთქვათ, ვერ შეიმშვნიეთ ამ პიროვნებასთან ყოფნა. მოდით პირდაპირ გეტყვით. არ იყავით ჭკვიანად, არ დააფასეთ ეს პიროვნება. და არ ეს იმდენად მნიშვნელო, აი რომელ ტოტზედაც იჯექით, ხო? აი ეს ტოტი თქვენ მოიმთრიეთ და მოჭერით გესმით. და ეხლა უკვე დაბრუნება ძალიან ძნელია, რამდენთან წინააღმდეგობა არის მისგან. და ვნახოთ საბოლოოდ ამ ურთიერთობის პერსპექტივა რამდენად არის, ურთიერთობის პერსპექტივა. არის კი, არის პერსპექტივა მომავალში ამისი, პერსპექტივა ტუზის ის ჩანს, რა ქვია, მაგრამ აქვე გაფრთხილება ამოგივიდათ. აქვე გაფრთხილება ამოგივიდათ, რაღაც ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით, აი ამ პიროვნებასთან ურთიერთობასთან დაკავშირებით გამაფრთხილებელი არკანი ამოდის. ეს არის თითქოს კარმული ურთიერთობა, რაღაცით გაფრთხილებთ. ფრთხილად იყავით ჩემო კარგო. აწონდაწონეთ ყველანაირად მასთან დაბრუნებასთან დაკავშირებით. მთლიანად ტაროს ნუ დაუჯერებთ. გონება იმისთვის მის ადამიანს, ღმერთმა, რომ გონებით ვიმოქმედოთ. პიროვნება, რომელიც არის საკმაოდ მკაცრი. შეიძლება მან წამოგიყენოთ რაღაცა თავისი პრინციპები, რომ აი ამ პრინციპებით უნდა იცხოვრო. Ну, раз изავთ. ესე იგი, დაბრუნდე თუ არა, თუ არის თქვენთვის მისაღები მისი ეს პრინციპები, მაშინ დაბრუნდით. თუ მიუღებელია, მაშინ თქვენთვის იქნება მასთან ცხოვრება ტანჯვა და ამიტომ არ უნდა დაბრუნდეთ. გესმით? აი რაღაც აი ესეთი სიტუაცია. თუ გაიზიარებთ მის აზრებს, მის შეხედულებებს, მაშინ ძალიან ბედნიერად იგრძნობთ თავს მასთან და ისიც ძალიან კარგად იქნება თქვენთან. შემდეგ მესამე პოზიცია, მესამე შეკითხვა. გახვიდეთ თუ არა ამ ურთიერთობიდან? ესე იგი, პირველი შეკითხვა იყო დაიბრუნოთ თუ არა, მეორე შეკითხვა იყო დაბრუნდეთ თუ არა და მესამე შეკითხვა არის გახვიდეთ თუ არა ამ ურთიერთობიდან. ვნახოთ, გახვიდეთ თუ არა ამ ურთიერთობიდან. გახვიდეთ თუ არა არსებული ურთიერთობიდან. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ამ ურთიერთობას. ისევ პირველ ვარიანტზე ვარ. როგორ ხედავს პირველ ვარიანტს, აბა ვნახოთ.
პირველი ვარიანტი გახვიდეთ თუ არა ამ ურთიერთობიდან. მამაკაცი, რომელიც ძალიან ისე ცივად დგას, რაღაცა ცივი, რაღაცა მკაცრი, გესმით, დაუნდობელი რაღაცა ესეთი ურთიერთობაში, რაღაც ეს თქვენ ხართ ვითომ თუ ის არის? თქვენ ხართ მამაკაცი, ვინც ეხლა მისმენს, თუ თქვენ ხართ ქალბატონი და აი ის არის მამაკაცი. ყოველ შემთხვევაში აქ გამოვიდა მამაკაცი ამ ურთიერთობაში, რომელიც არის ძალიან მკაცრად, რაღაცა ძალიან პრინციპულად დგას. და ეს პიროვნება, იცით, თითქოს ტოვებს რაღაც აი ამ სივრცეს. ესე იგი, ჩვენ ვსაუბრობთ, გახვიდეთ თუ არა ამ ურთიერთობიდან. აქ ჩანს თითქოს ეს პიროვნება გადის, იცით? გადის. მაგრამ ეს ალბათ იგივეა, რომ თქვენ უნდა გახვიდეთ ალბათ. მოდით ვნახოთ შემდეგ რა ხდება. რა ხდება, რაღაცა სისავსე ჩანს, სამიანის კვერთხები, რაღაცა მოლოდინია. მოლოდინი ჩანს, გასვლა. გასვლა ჩანს. გასვლა ჩანს რაღაც არსებული სიტუაციიდან. პიროვნება, რომელიც ელოდება თქვენგან სიყვარულს, რაღაცა გრძნობებს. მაგრამ ეს პიროვნება არ იცვლება არა და არა, იგივე რჩება. აი თქვენი თქვენი გრძნობები, როგორც იყავით და ის გაგვერდებათ. მოდით ვნახოთ, აბა ლენორმანს შევეკითხოთ, რას ამბობს, რას გვეტყვის. გახვიდეთ თუ არა, აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ამ ურთიერთობას. ეს ურთიერთობა არის ძალიან, იცით როგორი, აი შეიძლება იყოს кошмарული. кошмарат შეიძლება აღწეროთ თუ როგორ გითხრათ ეს სიტუაცია თქვენთვის არის кошмарული. არ მოგწონთ თქვენ ამ ურთიერთობაში ყოფნა და სავარაუდოდ უნდა გახვიდეთ, იცით? სავარაუდოდ. ექვსიანის მონეტებიც ჩანს აქ. ექვსიანის მონეტები, ეს არის ღვთის მადლი, რომელიც თითქოს რაღაცა ბონუსის სახით, იმისათვის, რომ ძალიან დიდი სტრესი არ მიიღოთ, რაღაცა ბონუსის სტრასით, ბონუსის სახით რაღაც სამყაროდან ფინანსურად გეხმარებათ, რომ რაღაცა ლაითად გადაიტანოთ, აი ეს გადახალისდეთ, ასე ვთქვათ. ფინანსური წახალისება. და ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. წარსულში ჩანს ეს ურთიერთობა, წარსულში გადადის, შემოკარგო. წარსულში გადადის. ასე რომ მესამე შეკითხვა, გახვიდეთ თუ არ გახვიდეთ, აქ ჩანს გასვლა. გასვლა იმისათვის, რომ თქვენ უფრო მშვიდად იგრძნოთ თავი, აშკარად ვერ ეწყობით ერთმანეთს. ეს ხო აშკარაა, ხედავთ, როგორი სიტუაციები ჩანს, აი აი ეს მაგალითად, აი ეს რაღაც ძალიან ისეთი მკაცრი, ძალიან მომთხოვნი პიროვნება. ცივი, ცივი მამაკაცი. შემდეგ მეორე ვარიანტისთვის. მეორე ვარიანტისთვის, ეხლა უნდა დავსვათ იგივე შეკითხვები, ხო? დაიბრუნოთ, დაბრუნდეთ თუ გახვიდეთ ამ ურთიერთობიდან. პირველი. მეორე ვარიანტისთვის. დაიბრუნოთ თუ არა ის პიროვნება, აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ჯეინ ოსტინის დარო, დაიბრუნოთ თუ არა ის პიროვნება. როგორ ხედავს, ჯერ ვნახოთ ამ ურთიერთობას, ჯეინ ოსტინის დარო, როგორ ხედავს. როგორ ხედავს, დაიბრუნოთ თუ არა. ისიც რა არის, აქ ჩანს, რომ უნდა დაიბრუნოთ, უნდა მისცეთ შანსი. რაღაცა კომპრომისზე წასვლაც კარგი იქნებოდა თქვენ ცხოვრებაში, თქვენს ურთიერთობაში. რაღაც ცვლილებების პერიოდია, თითქოს რაღაცა განახლების პერიოდიც არის. და ალბათ უფრო ჯობია, რომ დაიბრუნოთ, იმიტომ რომ ნახეთ, თქვენ გეღირთ ეს ურთიერთობა, ამ ურთიერთობის დაბრუნება. სავარაუდოდ ეს არის მამაკაცისთვის ეს ინფორმაცია. აი აქ ჩანს ქალბატონი და ვნახოთ, აბა როგორ ხედავს ამ ურთიერთობის პერსპექტივას ჯეინ ოსტინის ტარო. როგორ ხედავს ქალბატონი, რომელიც არის ძალიან დარდიანი და რომელიც იყურება ძალიან ისე ამ ურთიერთობისკენ. მისი ფიქრები ჩანს, თუ როგორ გამოასწოროს ეს ურთიერთობა.
და მისი ცხრიანი გვერდხები ჩანს მისი кошмарული ცხოვრება. Ам дашорება მისი ცხოვრება გადააქცია кошмарат. Будет нахот аба ленорманс ра пасухი აქვს. მეორე ვარიანტისთვის დაიბრუნოთ თუ არ დაიბრუნდება ნახოთ. დაიბრუნოთ თუ არ დაიბრუნოთ აბა. როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას? Акац პირდაპირ ამოვიდა დამა, ესე იგი, ხმლების ქალბატონი, ხმლების დედოფალი. ძალიან ესე ნაცგენია. და გზნობებით. და იყურება საით და აი აქეთ იყურება აქეთ, აი ამის სურვილით. ამის სურვილი ამოძრავებს ამ პიროვნებას, ამ ქალბატონს. ეს არის ტუზის კვერთხები. მაგრამ ყველაფერს აფუჭებს მესამე პიროვნება, რომელიც შემოსულია ამ ცხოვრებაში მამაკაცის სახით. ყველაფერს აფუჭებს ეს პიროვნება. და არ ველოდი ნამდვილად. ხო, ეს მეორე ვარიანტის პირველ შეკითხვაზე პასუხი. დაიბრუნოთ თუ არ დაიბრუნოთ? შემდეგ. დაბრუნდეთ თუ არა? მეორე შეკითხვა. დაბრუნდეთ თუ არა? დაბრუნდეთ თუ არა? აბა ნახოთ მეორე ვარიანტისთვის როგორ ხედავს. დაბრუნდეთ თუ არა ამ სიტუაციას როგორ ხედავს, ხო? აბა ნახოთ. არა. ისე რომ აი არც ვაგრძელებ, ისე გეტყვით რომ არ უნდა დაბრუნდეთ. მოდით ლენორმანს შევეკითხოთ დამატებით, როგორ ხედავს ამ ურთიერთობას დაბრუნებასთან დაკავშირებით. რას გეტყვით ლენორმანი? დაბრუნებასთან დაკავშირებით. ხო. ამოდის სულ გულები დაბრუნებასთან დაკავშირებით ლენორმანში. ესე იგი, აქ ესეთი რაღაცა. აქ ჩანს მეფე ემოციებით. ესე იგი, დაბრუნდეთ თუ არა? აქ ამოდის ის პიროვნება, რომელიც არის გრძნობებით თქვენს მიმართ. აქ ამოდის კიდევ ცხრიანის თასები, რომელიც მაყოფილი იყო თქვენით, რაღაცა შეიძლება მისგან რაღაცა მოიჩქაროდეს, რაღაცა ამბავი. მისი სურვილია ყოველ შემთხვევაში, რომ დაბრუნდეთ. და აი მისი სურვილია, რომ იყოთ ერთად. აი ნახეთ, რომ განახლდეს თქვენი ურთიერთობა. მისი სურვილია. ასე რომ უკვე თქვენ უნდა გადაწყვიტოთ გენაცვალე, გელოდებათ ეს ადამიანი. გელოდებათ, მაგრამ თქვენი მხრიდან აი ესე ჩანს, რომ არ გინდათ დაბრუნება. ეხლა ნახოთ, გახვიდეთ თუ არა ამ ურთიერთობიდან. აბა ნახოთ, გახვიდეთ თუ არა ამ ურთიერთობიდან. მეორე ვარიანტი ისევ. გახვიდეთ თუ არა ამ ურთიერთობიდან. ამისი მიხედვით მაგალითად გეტყვით, რომ არ გახვიდეთ. თუმცა აი აქ ჩანს ცოტა რაღაცა ენერგიების წაგლეჯვა, რომელიღაცის მხრიდან გასვლას, გამოსვლას და დაკავშირებით. მოკლედ აი ეს ორი მონეტების ორიანი, ეს როცა თქვენ რაღაცა სიტუაციით თამაშობთ და რაღაცას არასერიოზულად უდგებით, აი ამ ურთიერთობას,
დაბა თქვენ პერსპექტივა, მაგალითად ამ ურთიერთობის პერსპექტივა. ამ ურთიერთობის პერსპექტივა არის ის, რომ ჯერეთი კარგად გრძნობთ თავს, კი ბატონო, ეს ერთი, მაგრამ მეორეს მხრივ ცხრიანის კვერთხები ამოვიდა, რაღაცა დიდი უსიამოვნება ჩანს. დიდი უსიამოვნება ჩანს. პიროვნება, რომელიც არის აი ამ ურთიერთობაში ცოტა უფრო ძლიერი. ძლიერი, ეს თქვენ ხართ თუ ის ხართ. ეხლა თუ მამაკაცი მისმენს, თუ მამაკაცი მისმენს, მაშინ თქვენ ხართ ეს. თქვენ ხართ. და თუ ქალბატონი მისმენს, მაშინ ეს არის ქალბატონი. მოკლედ, ეხლა ლენორმანსაც შევეკითხები და დავასრულოთ ასე. როგორ ხედავს ამ ურთიერთობას, ნახოთ, გახვიდეთ თუ არა. როგორ ხედავს გასვლას, თქვენს გასვლას ამ ურთიერთობიდან. აქ ჩანს ემოციური გარღვევა, რაღაც ნერვიული სიტუაცია, ფიქრები და ცხრიანის კვერთხები. აი ამ ურთიერთობაში თქვენ ფიქრობთ, გახვიდეთ თუ არ გახვიდეთ. რაღაც თითქოს თავის ადგება არ გინდათ, რომ დარჩეთ ამ ურთიერთობაში, თითქოს აი რაღაცა სარისკოა, იცით, თქვენთვის. რაღაცნაირად ვერ გრძნობთ თავს კომფორტულად. რაღაცა არის. ვნახოთ პერსპექტივა ამ ურთიერთობის გაგრძელების და ამით დავასრულოთ. პერსპექტივა ამ ურთიერთობის გაგრძელების. არის პერსპექტივა. არის. არის შემოკარგო პერსპექტივა, 10-იანის თასები ამოვიდა, ეს არის უკვე ოჯახის შექმნა და ბედნიერება და თქვენი, აი ნახეთ, ეს პლუს 8 არის ცხრიანი, ღვთიური ციფრი, სამყაროდან მადლი, მეგობრული ურთიერთობა, ყველაფერი დაალაგდება, ყველაფერი მოწესრიგდება. თქვენ რაღაც განიცდით ახლა, რაღაც ტრანსფორმაციას, თითქოს ურთიერთგაცნობის პერიოდი გაქვთ, რაღაცნაირად ეს კონფლიქტური, თითქოს ამ კონფლიქტებშიც უფრო კარგად გაიცნობთ ერთმანეთს, აი სამყარო მიცის მოკლედ ყველაფერი რა. ისე რომ თქვენ ერთად ყოფნა გიწერიათ, ჩემო კარგებო. ხო, აი ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა ასე თემაზე. დაიბრუნოთ, დაბრუნდეთ თუ გახვიდეთ ამ ურთიერთობიდან. გაიშალა თქვენთვის ორი სახეობის ტარო, ერთი ორაკული, ლენორმანის ორაკული და ჯეინ ოსტინის ტარო. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, დაალაიქეთ ვიდეო. დაალაიქეთ ვიდეო, ეს დაალაიქება, ეს მოწონება ძალიან მნიშვნელოვანია ტაროსთვის, თქვენთვის. ტაროს არხისთვის და ჩემთვის, როგორც სამოტივაციოდ. როგორც სამოტივაციოდ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება. ნუ ვისაც მოესურვება პერსონალურად ტაროს გაშლა, ქვემოთ, ვიდეოს ქვემოთ არის მითითებული ინფორმაცია ჩემი ტელეფონის ნომრით. და შეგახსენებთ ზეპირადაც 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ რომელიმე აპლიკაციით, WhatsApp-ით, Viber-ით, Messenger-ით თუ Skype-ით. დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გაიშლება ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. აი ასეთნაირად მუშაობს პერსონალურად პერსონალური გაშლა, ასე ვთქვათ, რომელიც იქნება ფასიანი და ამ ინფორმაციას მიიღებთ პირადად. ხო, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.